ბატონებო და ქალბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაბადების დღის მოლოცვისთვის. ისეთი ამაყი, როგორიც დღეს ვარ, არასდროს არ ვყოფილვარ, ვინაიდან თუ ვინმეს ვიცნობდი და თუ ვინმესთვის გამარჯობა მithქვია და ის ადამიანები საერთოდ რო არ ვიცნობ, ემიგრაციაშიც რო არიან ჩვენი დედები, დები, ძმები, შვილები, შვილიშვილები, ყველანი მილოცავენ დაბადების დღეს. ყველა თქვენთაგანს მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე თქვენ სტიმული მომეცით ჩემი დარჩენილი ცხოვრება თუ როგორ უნდა გავატარო. თქვენი ყველა სიტყვა ჩემთვის არის მისაღები და ამაყი ვარ იმით, რასაც თქვენ წერთ და მილოცავთ. მე ვეცდები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სამაგიორო შეიძლება ვერ გადაგიხადოთ, მაგრამ ჩემი საქციელით, ჩემი კაცური მუშაობით, ჩემი დარჩენილი წლებით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ რაღაცნაირად როგორ გითხრათ, არ ვიცი, აი მადლობა როგორ გადაგიხადოთ. მადლიერი ვარ, უზომოდ მადლიერი ვარ თქვენი ყველასი, ვინც ერთი სიტყვით მაინც რომ მომილოცა. დიდი მადლობა, კოცნით გეხვევით, თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს დავლოცა. ბატონებო და ქალბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაბადების დღის მოლოცვისთვის. ისეთი ამაყი, როგორიც დღეს ვარ, არასდროს არ ვყოფილვარ, ვინაიდან თუ ვინმეს ვიცნობდი და თუ ვინმესთვის გამარჯობა მithქვია და ის ადამიანები საერთოდ რო არ ვიცნობ, ემიგრაციაშიც რო არიან ჩვენი დედები, დები, ძმები, შვილები, შვილიშვილები, ყველანი მილოცავენ დაბადების დღეს. ყველა თქვენთაგანს მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე თქვენ სტიმული მომეცით ჩემი დარჩენილი ცხოვრება თუ როგორ უნდა გავატარო. თქვენი ყველა სიტყვა ჩემთვის არის მისაღები და ამაყი ვარ იმით, რასაც თქვენ წერთ და მილოცავთ. მე ვეცდები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სამაგიორო შეიძლება ვერ გადაგიხადოთ, მაგრამ ჩემი საქციელით, ჩემი კაცური მუშაობით, ჩემი დარჩენილი წლებით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ რაღაცნაირად როგორ გითხრათ, არ ვიცი, აი მადლობა როგორ გადაგიხადოთ. მადლიერი ვარ, უზომოდ მადლიერი ვარ თქვენი ყველასი, ვინც ერთი სიტყვით მაინც რომ მომილოცა. დიდი მადლობა, კოცნით გეხვევით, თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს დავლოცა. ბატონებო და ქალბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაბადების დღის მოლოცვისთვის. ისეთი ამაყი, როგორიც დღეს ვარ, არასდროს არ ვყოფილვარ, ვინაიდან თუ ვინმეს ვიცნობდი და თუ ვინმესთვის გამარჯობა მithქვია და ის ადამიანები საერთოდ რო არ ვიცნობ, ემიგრაციაშიც რო არიან ჩვენი დედები, დები, ძმები, შვილები, შვილიშვილები, ყველანი მილოცავენ დაბადების დღეს. ყველა თქვენთაგანს მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე თქვენ სტიმული მომეცით ჩემი დარჩენილი ცხოვრება თუ როგორ უნდა გავატარო. თქვენი ყველა სიტყვა ჩემთვის არის მისაღები და ამაყი ვარ იმით, რასაც თქვენ წერთ და მილოცავთ. მე ვეცდები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სამაგიორო შეიძლება ვერ გადაგიხადოთ, მაგრამ ჩემი საქციელით, ჩემი კაცური მუშაობით, ჩემი დარჩენილი წლებით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ რაღაცნაირად როგორ გითხრათ, არ ვიცი, აი მადლობა როგორ გადაგიხადოთ. მადლიერი ვარ უზომოდ, მადლიერი ვარ თქვენი ყველასი, ვინც ერთი სიტყვით მაინც რომ მომილოცა. დიდი მადლობა. კოცნით გეხვევით თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს დავლოცა. ბატონებო და ქალბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაბადების დღის მოლოცვისთვის. ისეთი ამაყი, როგორიც დღეს ვარ, არასდროს არ ვყოფილვარ, ვინაიდან თუ ვინმეს ვიცნობდი და თუ ვინმესთვის გამარჯობა მithქვია და ის ადამიანები საერთოდ რო არ ვიცნობ, ემიგრაციაშიც რო არიან ჩვენი დედები, დები, ძმები, შვილები, შვილიშვილები, ყველანი მილოცავენ დაბადების დღეს. ყველა თქვენთაგანს მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე თქვენ სტიმული მომეცით ჩემი დარჩენილი ცხოვრება თუ როგორ უნდა გავატარო. თქვენი ყველა სიტყვა ჩემთვის არის მისაღები და ამაყი ვარ იმით, რასაც თქვენ წერთ და მილოცავთ. მე ვეცდები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სამაგიორო შეიძლება ვერ გადაგიხადოთ, მაგრამ ჩემი საქციელით, ჩემი კაცური მუშაობით, ჩემი დარჩენილი წლებით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ რაღაცნაირად როგორ გითხრათ, არ ვიცი, აი მადლობა როგორ გადაგიხადოთ. მადლიერი ვარ უზომოდ, მადლიერი ვარ თქვენი ყველასი, ვინც ერთი სიტყვით მაინც რომ მომილოცა. დიდი მადლობა. კოცნით გეხვევით თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს დავლოცა. ბატონებო და ქალბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დაბადების დღის მოლოცვისთვის. ისეთი ამაყი, როგორიც დღეს ვარ, არასდროს არ ვყოფილვარ, ვინაიდან თუ ვინმეს ვიცნობდი და თუ ვინმესთვის გამარჯობა მithქვია და ის ადამიანები საერთოდ რო არ ვიცნობ, ემიგრაციაშიც რო არიან ჩვენი დედები, დები, ძმები, შვილები, შვილიშვილები, ყველანი მილოცავენ დაბადების დღეს. ყველა თქვენთაგანს მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მე თქვენ სტიმული მომეცით ჩემი დარჩენილი ცხოვრება თუ როგორ უნდა გავატარო. თქვენი ყველა სიტყვა ჩემთვის არის მისაღები და ამაყი ვარ იმით, რასაც თქვენ წერთ და მილოცავთ. მე ვეცდები და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სამაგიორო შეიძლება ვერ გადაგიხადოთ, მაგრამ ჩემი საქციელით, ჩემი კაცური მუშაობით, ჩემი დარჩენილი წლებით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ რაღაცნაირად როგორ გითხრათ, არ ვიცი, აი მადლობა როგორ გადაგიხადოთ. მადლიერი ვარ უზომოდ, მადლიერი ვარ თქვენი ყველასი, ვინც ერთი სიტყვით მაინც რომ მომილოცა. დიდი მადლობა. კოცნით გეხვევით თქვენს ლამაზ ქართულ ოჯახს დავლოცა.